ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციის თანახმად, მიმდინარე წლის 15-16 მარტს, ქალაქ გუდაუთის სამხედრო რუსულ ბაზაზე დამატებითი ხნა შემოყვანილი 20 ერთეული მძიმე ტექნიკა და ფაქტიურად დღესდღეობით კონფლიქტის ზონაში განლაგებული არის 40-დან 45-მდე მძიმე საბრძოლო ტექნიკა. აგრეთვე რუსი ოკუპანტები მთლიანობაში ცდილობენ, რომ ტოტალური ზეწოლა განახორციელონ ადგილობრივ მოსახლეობაზე. ამავდროულად არის ფაქტები, უკვე აფხაზმა ხალხმა გამოხატა გარკვეული უკმაყოფილება რუსეთის პოლიტიკის მიმართ.